ქართუ ჯგუფში მუშაობა ჩვეულ რეჟიმშია განახლებული. ცოტა ხნის წინ ის საცავი გაიხსნა, რომელსაც თანამშრომლების დათხოვნის გამო დილიდან ვერ აღებდნენ. რამდენიმე წუთის წინ ახალი დროებითი მმართველისა და მისი გუნდის წევრების შეხვედრაც დასრულდა. მოტივირებული ვარ ქართუ ჯგუფს, რაც შეიძლება მეტი შემოსავალი მოუტანო, რათა თანხები ბიუჯეტში დროულად გადაერიცხოს, განაცხადა უგულავამ მმართველი გუნდის წევრებთან შეხვედრაზე. დღესვე ცნობილი ხდება, რომ ქართუ ბანკის ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობაზე ირაკლი ზარქუა დანიშნეს. ის ეროვნული ბანკის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე იყო, რომელიც მანამდე ქართუ ბანკს ამოწმებდა. მენეჯმენტის შეცვლის შემდეგ პრეზიდენტ ნოდარ ჯავახიშვილის გარდა ქართუ ჯგუფში სულ 8 ადამიანი გაათავისუფლეს. 8-ვე მათგანი ძირითადად დეპარტამენტების ხელმძღვანელი იყო. დილით ქართუ ჯგუფის თანამშრომლები გამოცხადდით სამსახურში, უკვე დაგხვდა ბატონი ვლადიმერ უგულავა, ეს არის მმართველი, რომელიც დანიშნა სასამართლომ. ჩატარდა მცირე თათბირი, შეხვდა თანამშრომლებს, გაგვისაუბრა, გვითხრა რომ მისი მოტივაცია და მისი მიზანია რომ შემოსავლები გაიზარდოს, მოგება მიიღოს ქართუ ჯგუფმა, ქართუ ბანკმა, რომელსაც გადაარიცხოს ბიუჯეტში. აი ეს მოკლე შეხვედრა ჰქონდა, ამის შემდეგ ინდივიდუალურად ხვდება თანამშრომლებს და მიდის გაცნობის პროცესი.